წიგნი, რომელიც მე შევარჩიე, არის დაენიტა სინგი. დაენიტა სინგის გამოფენა დაახლოებით რამდენიმე წლის წინ ნახე მუზეუმ ოფ მოდერნ არტში. და ჩემთვის ეს ხელოვანი ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო როგორც ფოტოგრაფი, არამედ ერთ-ერთი ყველაზე კომპლექსური ხელოვანი. გამოფენა, რომელიც ნახე და რომელიც როგორც ის მუშაობს, ის არფენს ერთ ფოტოს ცალკე და საერთოდ არ შეერა ფოტოგრაფის, როგორც ესეთი ერთეული ფოტოგრაფის გამოფენის და იძახის, რომ ის ფოტოგრაფია, რომელიც ალფრედ შტიგლიცმა დაიწყო და გააცნო სამყაროს მუზეუმში, განსაკუთრებით დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში აბსოლუტურად უნდა შეიცვალოს. შესაბამისად, რას აკეთებს ის და რატომ მიქცია ჩემი ყურადღება, იმიტომ რომ ის აგებს ეგეც წოდებულ მუზეუმებს. ეს მუზეუმები, რომელიც მუზეუმ ოფ მოდერნ არტში იყო გამოფენილი, არის არჩევანის მუზეუმი, მუზეუმ ოფ ჩანს. ეს არის ესეთი კედელი, რომელიც თქვა იკეცება და აქ არის შერჩეული 160-ზე მეტი ფოტო, დაახლოებით 162 ფოტო. როგორ მუშაობს ის, იმიტომ რომ თავისთავად როდესაც ის ნახე, იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ხედავ ცალ-ცალკე ფოტოებს, მაგრამ ცდილობ რომ რაღაცა ისტორია ააგო, იმიტომ რომ შესაბამისად ისე არის დალაგებული რაღაც ესე ვთქვათ გრიდზე. და ეს ნამუშევრები შეიძლება მე ნახულობ, რომ შეიძლება მათი მოძრაობაც. ანუ ის ამბავს ყובה ასე და არაკეთებს თითოეული ფოტოს გამოყოფას. მაგრამ რა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მან დაიწყო ფოტოს გადაღება ფოტოს ჟურნალიზმიდან და დაიწყო ესეთი ცნობილი ტაბლას დამკვრელი იყო ესეთი მუსიკოსი ინდოელი ზაკერ ჰუსეინის გადაღება და თავიდან ცნობილი იყო როგორც ფოტო ჟურნალისტი, როგორც ქალი ინდოელი, რომელიც თავის დამოუკიდებლობა ამით მოიპოვა, რომ გააკეთა ფოტოჟურნალიზმი. რატომ არის ეს კიდევ ქალი ძალიან საინტერესო ხელოვანი? იმიტომ რომ აგებს ასეთ კომპლექსურ ისტორიებს. ყველაზე დიდ დროს უთმობს იმ ნამუშევრების შერჩევას, რომელიც მიდის აი ამ მუზეუმში, რომელიც თვითონვე ააგო, ასე ვთქვათ, რაღაც არქიტექტურულად გაკეთებული კედლებია, რომელიც მე იხურება და კეთდება ესეთი მართკუთხედი, რომელიც შეიძლება ვთქვათ გაიგზავნოს სხვადასხვა ადგილას. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას კიდევ რატო დაუპირისპირდა სხვა ფოტოგრაფებს, რომ არ შეერა ესეთი უნიკალური პრინტი და უნიკალური ფოტოსი. ის თანამშრომლობს სხვადასხვა გამომცემლებთან და არის, ვთქვათ, შტაიდელთან გააკეთა წიგნების გააკეთა ყუთი, რომელიც არის მისი 88 ქავერი აქვს, ანუ სხვადასხვა ის აქვს ორივე მხრიდან. ანუ შენ როდესაც შეგიძლია ეს წიგნები იყიდო, შეიძლება სახლში ააწყო შენი გამოფენა დაენიტა სინგის. და ამის და გარდა იმისა, რომ თვითონ წიგნი არის და მეორე შიგნით შეიძლება ნახო ბევრი მნიშვნელოვანი იმიჯი. და კიდევ რაც ძალიან საინტერესოა, მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სერია არის მონა აჰმედზე, მე და მონა აჰმედი. მონა აჰმედი იყო ესეთი ევნუხი, რომელთანაც ის მეგობრობდა 30 წლის განმავლობაში. ეს ევნუხი მონა აჰმედი ცხოვრობდა დელიში სასაფლაოზე და 30 წლის განმავლობაში დაენიტა სინგი იღებდა მის ფოტოებს და ისიც ზაკერ ჰუსეინთან ერთად მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მუზა და გურუა, როგორც თვითონ ეძახის. და თვითონ ეს ფოტოები იმდენად საინტერესოა ვიზუალურად და მე რა თქმა უნდა ყველა ადამიანის ესეთი ინტერესი ტრანსგენდერ ჩვეულებრივი ადამიანის სამყაროსი ევნუხების და ტრანსგენდერი ადამიანების მიმართ და მათი ცხოვრების და თავად მონა აჰმედი როგორი საინტერესო პიროვნება იყო და როგორი ხსნება მისი ისტორია აი ამ ფოტოსერიებში. ამ წიგში რამდენიმე სერია არის შეკრებილი და საინტერესოა, იმიტომ რომ ძირითადად დაენიტა სინგი იღებდა ფირით და ბეჭდავდა ფოტოებს და რაღაცა პერიოდში კი მე გადავიდა ფერად ფოტოებზე და გადავიდა ციფრულ ფოტოებზე. მიზეზი რატომაც გადავიდა ციფრულ ფოტოზე, ამბობს რომ ის ქაღალდი, რომელთაგანაც ის ბეჭდავდა, აღარ გამოდიოდა და უკვე აღარ მოსწონდა ეს ფოტო. ლურჯი წიგნი საინტერესო იმიტომ დაიწყო, მას ძალიან აინტერესებდა მთვარე და ღამე იღებდა და იღებდა მთვარის ფოტოებს და შესაბამისად არის ესეთი სერია, ესე გააკეთა გოაში და ესეთი უცნაური ისტორია, იმიტომ რომ თვითონ ამ ნამუშევრებს როდესაც იღებდა, შემდეგ ის გაქურდეს და თქო წაიღეს ყველა ეს ფირი და გადაღებული რაც ჰქონდა მანამდე და თქო დარჩა მხოლოდ და მხოლოდ რაღაც თვითონ ყובה, რომ ძალიან უცნაურად
დატოვეს მხოლოდ და მხოლოდ ეს სერია. Და ეს ბლუბუქი აქედან არის, იმიტომ რომ თვითონ ძალიან აინტერესებს, თვითონ ეს პირველი ფერადი სერია და დრიმვილაში კიდე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თვითონ მიაჩნია, რომ ნეონის განათებები ძალიან უგემოვნო და ვულგარული არის. Და შემდეგ ვიღაცა მოთხრა, რაღაც პოეზია საერთოდ შეგედაში გამერო დადიხარ, ეს ნეონის განათებებიო და ამიტომ რაღაცა უცბად შემეცვალაო, ხედვა და შემდეგ უკვე ეს დაიწყო ამ ნეონის განათებების გადაღება ღამე და ესეთი დრიმვილა და დაიწყო ისეთი, თქვათ, დრიმვილა შეიძლება და ყოფილიყო ნებისმიერი ადგილი, რასაც ხედავდა, რომ აი ვიღაცა ვინც დრიმვილაში შეიძლება ცხოვრობდეს და მე სრულიად შემთხვევით კალკოტაში გადააწყდა რეალურ ადგილს, რომელსაც ეწერა დრიმვილა და ცოტა ხანი ის ფიქრობდა, რომ ნამდვილად ეს რაღაც უცნაური დამთხევა იყო, რაღაც ესეთი რაღაც სასწაულების ჯერა და ეგ ასეთ რაღაცებს ცხოვრებაში როცა რაღაცა ეხმაურება მის მიერ რაღაც გაკეთებულ ნამუშევრებს ძალიან ეს მნიშვნელობას ანიჭებს ხოლმე.